გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. 2020 წლის ბოლო გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, როგორც წინა გადაცემებში, დღესაც მოგიმზადეთ არაერთი საინტერესო ვიდეო იმის შესახებ, თუ რა გავლენა ჰქონდა და აქვს პანდემიას ჩვენს ცხოვრებაზე. ხშირად ხსმენიათ ალბათ, რომ სიღარიბე, რომელიც ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია, თითქოს ჩვენივე ბრალია, რომ მოქალაქეები სათანადოდ არ ცდილობენ ეკონომიკური მდგომარეობის გაძლიერებას, რომ შრომა ეზარება თან ზარმაცები არიან. ჩვენი პირველი ვიდეო დაგანახებთ, თუ რა ხდება საჯარო პოლიტიკის კულისებში მაშინ, როდესაც სიღარიბის მთავარ დამნაშავეებად ისევ ჩვენ გვაცხადებენ. საქართველოში ყოველი მეხუთე ადამიანი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს. მათი თვიური შემოსავალი 166 ლარზე ნაკლებია. მედია, პოლიტიკოსები, ბიზნეს ელიტა, ყველა ერთად გვეუბნება ჩვენ, რიგით ადამიანებს, რომ სიღარიბე, წარუმატებლობა, უმუშევრობა თუ განათლების დაბალი დონე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პირადი პასუხისმგებლობაა. და რომ არა ჩვენი სიზარმაცე, უფრო მაღალი შემოსავლების მქონეთა რიგში დავიმკვიდრებდით ადგილს. ის შრომა, რომელიც უნდა იშრომო, ძალიან დიდი წვალების მონუშრომასე ძახიან ამას კომენტარებში. წელიწადში ათობით წიგნი თუ ფილმი გვიყვება იმ ადამიანების ისტორიებს, რომლებმაც ძალა არ დაიშურეს, იშრომეს და საბოლოოდ თავიანთ მიზანს მიაღწიეს. თუმცა არავინ გვიყვება წარუმატებელ მცდელობებზე და ამ მცდელობების მქონე ადამიანებზე, რომლებმაც სცადეს და არ გამოუვიდათ, იშრომეს და ვერ დაწინაურდნენ. საქართველოში სიღარიბე მემკვიდრეობითია. თუ შენ ღარიბ ოჯახში დაიბადე, პრაქტიკულად მთელი ცხოვრება განწირული ხარ სიღარიბისთვის. არათანაბარი სასტარტო პირობები, სოციალური კლასი და იერარქიები არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ მიიღო განათლება. არ გაძლევს საშუალებას, რომ შესაბამის გარემოში იცხოვრო. გაქვს მუდმივად არასტაბილურობისა და უიმედობის განცდა. მაში, როდესაც განათლება ეკონომიკურად უფრო მაღალ საფეხურზე ასვლის, თვით რეალიზების, შრომის ბაზარზე დამკვიდრების, ან ახალი სამუშაო ძალის შექმნისთვის მთავარი ინსტრუმენტია, ჩვენს ქვეყანაში მასზე საყოველთაო ხელმისაწვდომობაც კი არაა უზრუნველყოფილი. პისას 2015 წლის შედეგების მიხედვით საქართველოში დაბალი სოციოეკონომიკური სტატუსის მქონე მოსწავლეები 78 სატესტო ქულით ჩამორჩებიან მაღალი სოციალური სტატუსის მოსწავლეებს, რაც დაახლოებით სკოლაში გატარებულ 2.5 წელიწადს უტოლდება. როგორც ეს კვლევა აჩვენებს, სრულყოფილი განათლების მიღების შესაძლებლობას მოკლებულნი არიან ღარიბ ოჯახებში დაბადებული ბავშვები. შესაბამისად, მათ თავიდანვე პრაქტიკულად არ აქვთ ეკონომიკური წინსვლის შანსი. ვინმე შიმშილობს, ესე იგი ოპოზიცია მაშიმშილა ძველიდან მოყოლებული. ბოლო 30 წლის განმავლობაში პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტები, რომლებიც როგორც წესი ერთნი არიან, სიღარიბის სტრუქტურული ხასიათის დამალვითა და პირადი პასუხისმგებლობის საკითხის წინწამოწევით თავად ცდილობენ, რომ გაექცნენ პასუხისმგებლობას. ეს ადამიანებს ძალიან უჭირთ საკუთარი თავი და დანაშაულობა. სულ ეძებენ ხელისუფლებაში და რა თქმა უნდა ხელისუფლებას უნდა მოსთხოვონ კიდეც, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში და შექმნილ სიტუაციაში რა თქმა უნდა დღევანდელი ხელისუფლების ბრალეულობა არ არის ამაში. საქართველოში სიღარიბის აღმოსაფხვრელად კი არ მუშაობენ მთავრობები, მათ უფრო მარტივი გზა აირჩიეს და თავად სიღარიბე გამოაცხადეს კანონგარეშეთ. ამის კარგი მაგალითია აფრიკის დასახლებაში მიმდინარე მოვლენები, სადაც ადამიანები ფაქტობრივად შიშველი ხელებით ებრძვიან ბულდოზერებს. მთელი ამ დროის განმავლობაში ერთადერთი საკომუნიკაციო ენა, რომელიც სახელმწიფოს აქვს სოციალურად დაბალ ფენებთან სალაპარაკოთ, არის საპოლიციო ძალები. საქართველოში ადამიანები მასობრივად კარგავენ სახლებს. მოსახლეობის დიდ ნაწილს არ გააჩნია საკუთარი საცხოვრებელი. შესაბამისად, ნაქირავე ბინებსა და არასტაბილურ ძიმე შრომით გარემოში შიშისა და ზეწოლის ქვეშ უწევთ მთელი ცხოვრების გატარება. ამის ფონზე კი ორი ინდუსტრია, რომელიც წარმოუდგენელ მოგებას იღებს მოსახლეობის გაღარიბებისა და ხშირ შემთხვევაში ფიზიკური თვითგანადგურების ხარჯზე, ბანკები და აზარტული თამაშების ინდუსტრიაა. უპასუხისმგებლო დაკრედიტების სისტემისა და სათამაშო ინდუსტრიისთვის სასათფურო პირობების შექმნამ გარდა ეკონომიკური ზიანისა სოციალური სტრუქტურის ღვევაც გამოიწვია. შესაბამისად, არსებული ლოგიკა, რომ წარმატება შრომასთანაა კავშირში და რომ ადამიანების წარუმატებლობა სიღარიბესა და გაჭირვება სიზარმაცე იწვევს, სიცრუეა. საქართველოში ადამიანების უმრავლესობა მზადაა ძალიან ძიმე პირობებში მინიმალური ანაზღაურების სანაცვლოდაც კი იმუშაოს. საქართველოში შრომა არ ეთაკილებათ. ყოველზე ვიწექით ფანერკა, ბუბკა, ვაიმე. აი ეს 20 დღე ტირილის მეტი მე არაფერი არ გამიკეთები. სიღარიბის მიზეზების სტრუქტურებშია, რომელთაც წლები გვიშენებდნენ ძალაუფლების ვერტიკალის მაღლა მყოფნი და რომლებმა ჩვენი სიღარიბე ნორმად აქციეს. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება.
ჩემი კუბოთ აი ჩემ სატირად მოსულიყოთ აი ესა ჩემი ფული ესა ჩემი ფული საუბარი ხა ხელები რა დაოპერაციები ხელი დაჭეხილი და ისა უკვე კიდე მუშაობ იმისათვის რომ ჩემი ოჯახი შევინახო სოციალური პაკეტი მქონდა ჯანმრთელობის რომელიც მომიხსნეს მოვიდა სოციაგენტი და მითხრა ბავშვი დაბადების დღეს რამდენი აჩუქეს უნდა შემოვსო დეკლარაციაშიო ეს ან სამართალი პანდემიის მედია გაშუქებისას ხშირად ძალიან დიდი და ნეგატიური აქცენტი კეთდება მოქალაქეთა ასაკზე იმაზე, რომ ხანდაზმული ადამიანები განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან. ამგვარი დაჟინებული ტონი ხშირად არა გამაფრთხილებელი, არამედ საზიანო აღმოჩნდება ხოლმე. იმის გასარკვევად თუ რა რეალური გავლენა აქვს პანდემიას ხანდაზმულ ადამიანებზე, მარიამი და მანუჩარ გურგენიძე ბათუმის სათნოების სავანეს ესტუმრნენ. ვრცელ სიუჟეტში არაერთი საინტერესო საკითხია განხილული. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ასაკი არ არის განაჩენი. კორონავირუსის გავრცელების შემდგომ შექმნილი ახალი რეალობა და განსხვავებული დღესწესრიგი ბათუმის სათნოების სავანის თანამშრომლებსა და ბენეფიციარებსაც აისახა. გამარჯობა ციონე. როგორ გიკითხოთ? ბუნებრივი არც თანდევს სირთულეებს აულია მათთვის გვერდი, თუმცა ამ ყველაფრის ფონზე დადებითი განწყობის შექმნისთვის საჭირო ფაქტებიც საკმაოდ დაგროვდა. პირველივე ტალღიდან მოყოლებული პანდემიისგან თავდასაცავი რეკომენდაციები სათნოების სახლშიც გაითვალისწინეს და შესაბამისი ზომებიც მიიღეს. გაზაფხულის პერიოდი აქ მშვიდად, განსაკუთრებული სიმძიმის გარეშე გაიარეს. სექტემბერში კი ქვეყანაში COVID ინფიცირებულთა მზარდი სტატისტიკის პარალელურად ვირუსის პირველი შემთხვევა სათნოების სახლშიც დადასტურდა. ინფიცირების შემთხვევების ზრდის შემდეგ დაწესებულება სრულ კარანტინზე გადავიდა. 33 დღე რთული და დატვირთული აღმოჩნდა როგორც ბენეფიციარებისთვის, ასევე მედპერსონალისთვის და დანარჩენი თანამშრომლებისთვისაც. თუმცა, საერთო ძალისხმევითა და შრომით მათმა დიდმა ნაწილმა კორონავირუსი დაამარცხა. სამწუხაროდ, სავანის 11 მაცხოვრებლის სიცოცხლე ახალმა კორონავირუსმა იმსხვერპლა. პირველი დღეებიდან გამოვაცხადეთ каранტინი мама იოანეს კურთხევით და საერთოდ აიგრძალა სავანეში შემოსვლაც და ჩვენი მობინადრეების გარეთ გასვლაც. პირველ ტალღაზე რამოდენიმე ადამიანი დასნებობდა სულ და 4 თუ 5 და ისიც უცბად გადაიყვანეს კლინიკაში. ძალიან გვეხმარებოდა სამინისტრო, ჯანდაცვის ორგანიზაცია, აბსოლუტურად ყველა იყო ჩართული ჩვენთან ერთად ამ ბრძოლაში. ძალიან რთული იყო ის პერიოდი, ძალიან რთული, იმიტომ რომ 30-35 ადამიანი მიყავდა ერთდროულად. მიყავდა სხვადასხვა სტაციონარებში. ზოგან ზოგჯერ ერთ სტაციონარში კატეს გაუკეთებდნენ, მეორეში აწვენდნენ. როგორც უკვე პრაქტიკა ამტკიცებს და ბოლოხანებში ძალიან ბევრი გარდაცვლილებიც ყავს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამტკიცდება ის, რომ აუცილებლად მოხუცებულებს შორის არის ეს. ციტეულ ადამიანს რამოდენიმე ქრონიკული დაავადება აქვს, რამოდენიმე, ერთი კი არა. თან ეს უმძიმესი ინფარქტი, ინსულტი, დიაბეტი, ავთვისებიანი სიმსივნე და ყველა ეს ამ პაციენტების დიდი ნაწილი მდგომარეობიდან გამოვიდა. დისტანცია დავიცვათ და პირბადე გავიკეთოთ და მოვერიდოთ ერთმანეთს. ბათუმის წმინდა დიდმოწამე ეკატერინეს სახელობის სათნოების სავანე 1996 წლიდან ფუნქციონირებს და თავშესაფარია როგორც ხანდაზმული ადამიანების, ასევე სხვადასხვა ასაკის ბენეფიციარებისთვისაც, გამომდინარე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობისა. დამატებითი გარეაქტივობები, შეკრებები, კულტურული ღონისძიებები ამ ეტაპისთვის სავანეში შეჩერებულია. ძირითადი საქმიანობა სამაგიდო თამაშებს, ერთმანეთის მონახულებას, ტელევიზორის ყურებას და საერთო სივრცეში თავშეყრას გულისხმობს. ვირუსის დადასტურების შემდეგ მობინადრეთა ნაწილი სამკურნალოდ სასტუმროებში, ნაწილი კი კლინიკებში გადაიყვანეს. მოვიდა ცნობა, რომ კორონა ჯერსო ტესტი რო ამიღეს და წამიყვანეს. გადამიყვანეს BMC-ში. სიცხეები 2 დღე მქონდა ადრე, მეტი 2 კვირით ადრე. 38 სიცხეები მქონდა 2 დღე. მე აქ ექტნება მომწეს პარაცეტამოლი და დაიწია სიცხე გაქრა. შიში არ მქონია. შიში არ მქონია ნახტა. მე რაც მომივიდა 10 შემთხვევა და 8 კვდება. იმ ორ შემთხვევა ღმერთმა გადამარჩინა, მაგრამ ესე დავჭი. თუ ნახევარი იმაში ვიტეკი. კომაში.
თქვენ ნახევარი აპარატი შემთხავდა ჩემაგებრად. ბედნიერება და ხალხს და შველებოდეს რა. გამოჯამთელებული იყო, გაბედნიერებული იყვნენ. Так арафери არ შეცვლა, ჭამა არ დაკლებია, სიტყვა არ დაკლებია, ჩაცმა არაფერი. უბრალოდ ავატხტებოდნენ, გადავიდოდნენ, განიკურნებოდნენ, მოვიდოდნენ და ასე შეივსო ისევ სავანე. მე რომ წავედი, მიკვიდა, სადმე შვებდნენ, აგენი და თურმე ფილტვების ანთება მქონია, ორივე მხარე მეხურებოდა. ე კატემ გამოიმასნა თუ ასლაბად ვიყავი და ვერ ხტებოდი. შვილები ხო მის გამოსაფლავზე ვიყავი სულ სამი შვილის გარდაცვალების შემდეგ ახლა ხვალინდელ დღეს უცდი 17 წლის თავია რაც მე გორვა დავიწყე საფლავზე საფლავზე ვცხოვრობდი მე და ეკლესიებში აქ ცხოვრობ 3 წელიწადია მე 4 წელია ღმერთმა შვიდობიანად გაგატარებინონ ეს შობა ახალი წელი ჩამრთელობას კი სურვებთ მამო გოდებიანა ჩენი ექნები ყველა კი ყველა კაა ჩანტუ ვორში აი კი ვიცეთ ათუ როიგო ვაფშე კდას იგოს ჩამფრად დერნერა ცუცხარუში მე ახლა ვიდებ თომებას ყველაფერი წინ არის ო რა თქმა უნდა დედა რა თქმა უნდა მეცხრე წელი არაც არ ხარ მეცხრე წელი არაც ვარ სიცხე გქონდა არა სიცხე ვაფშე არ მქონდა ისეთ დაგვიყვანეს ახლა როგორ გძნობთ თავს? ახლა ნიჩიო, კი, კარგად ვარ დედურო. ახლა რა მოხუც ხომ შეიძლება იქნება. მე შინოდა, მაგრამ არც მიძამ და ხაშიში. თუ სასი კიდე იყო იქნებოდა, მაინც მოგდებოდი. ეხო გაჩიდი ახლა. დასმიდაფში რამე შუბაში მე. აი კორონაზე რა გადაცემა იმას უყურებს ხშირად. არ მეშნო, თუმცა იყო მაინც მიძოდა, ხო არა, შიში ვერაფერს ვიზა. აქედან 37 მქონდა სიცხე როცა მიყვანეს. თან ნიშნები იყო და მე ვიქ მიმკურნალესა. ყველაფერი კარგად იყო. 9 დღე ვიყავი ლიგაში. მე 10 დღეს გავამიშეს. უკვე აღარაფერი არ მქონდა, სწუფა იყო ყველაფერი. არც ამ სიცხე მქონდა არაფერი, რას მე უკარგავთ მე. ამას რა მოხდარ. ყველა ჯანმრთელობას უსურებ. მოვილი სიგარდეს. ალბათ ეს კორონა მაგას დამარცხებული და ჩვენ გეუბნები მაგას. როგორ ახარ ბიჭებო? მირთვით საჭმელი? საღამე იყო რო წამიყვანს. ამომოყობს სამსომროში თავი. ერთი პერიოდი იყო 29-მდე მქონდა მე დამეკლო. ყველა გამოჯანმრთელობას ბოდეს ოჯახებში და ბრუნებოდეს. ეკომედია რა თქმა უნდა მომსპარეყოს. აკლარ უკვე 6 წელი გახდა ნოემბერში. მდგომარეობა მოიტანა ასე რომ აქ მომიწია მოსვლა. ორი შვილი მყავს გარდაცვლილი ბიჭები. მე და რაღაცა უსახკავით რომ დავჭიდა ეს თავში ახლა მოსვლა. ეს მოდა ის რა გადამდები არის და მე იხოცება ხალხი და რაღაცაში შეცისაკი ფაქტორი კი იყო ცოტა მაგრამ რა თქმა უნდა მე ისეთი ფორმით არ მქონდა რომ შიში მქონებოდა თუმცა ახლა მანდა მაინც მე კი არა და მართლა რომ არ ეკუთვნოდა ესეთი ხალხი დაწყდა ცოდვა ყველა ჩემი სურვილები შულო ისაა რომ ახალშეძენილი პატარა მყავს შვილთაშვილი ხო და ის მყავდეს კარგად ისინი ბავშვები მეტი რა უნდა ვისურვო მე და ჯანმრთელობა რა თქმა უნდა თავარია თუ არ ჯამთავა თარი იქნება ეს სურვილები რა თქმა ეს არის თანამშრომელთა და მობინადრეთა ტესტირება კვლავ გრძელდება ყოველ 12-14 დღეში. გასულმა თვეებმა კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ გარდა ფიზიკური მდგომარეობისა, მნიშვნელოვანია ფსიქიკური და ემოციური ჯანმრთელობაც. ასაკი არ არის განაჩენი, როგორც ამას ხშირად წარმოაჩენენ. ბუნებრივია გარკვეული რისკ ფაქტორების შესახებ მოსახლეობის ამა თუ იმ ჯგუფის გაფრთხილება აუცილებელია, მაგრამ ამგვარი გაფრთხილება საკუთარ თავში არ უნდა შეიცავდეს განგაშის შინაარს. მე მინდა თითოეულ თანამშრომელს გადავხადო დიდი მადლობა. თვითონ ავანტყოფი მშობლები ყავდათ, მაგრამ მადლობა ღმერთს, გამოჩნდნენ თავის ოჯახის წევრები, რომლებმაც სიტყვითაც ეს ჯვარი, ხოლო ჩვენ ჯვარი ქონდა საპირთხებელი, რომელიც ეს ყველა უნდა გაგვქართიანებული ყავდა და ეს უნდა გადაგველახა. აი ადამიანი არ უნდა აყო ემოციას.
აი არ უნდა აყო იმას, რომ ვაიმე მე შეიძლება ეს დამემართოს, ან არ დამემართოს, აი ესეთი გადაწყვეტილი პასუხი არ უნდა გასცე ადამიანმა არასდროს ცხოვრებაში, რადგან ყავს 91 წლის, 97 წლის გამოჯანმრთელებული პაციენტები, რომლებიც საკმაოდ რთული დაავადებითაც არიან, სხვა დაავადებითაც, მაგრამ ჩვეულებრივ გადალახენ, აი ჩვენთან არის მობინადრები, სადაც მაგალითად ერთ ოთახში რამოდენიმე იწვა და რამოდენიმეს დაემართა და რამოდენიმე გადარჩა სრულებით ჯანმრთელი და მადლობა გმირს დღემდეც ესე ჯანმრთელები არიან და განაგრძობენ ცხოვრებას. თუ კი ადამიანი პირბად ეს გაიკეთებს, თუ კი ადამიანი დისტანციას დაიცავს, ნამდვილად შესაძლებელი არის, რომ ადამიანმა საკუთარი თავი გადაერჩინო და სხვაც რომ გადაარჩინოს. როგორც ხედავთ, საცნობების სახლის მობინადრეთა ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასაკი, ინტერესები, თავშესაფრამდე მოსვლის გზები და გარემოებები სხვადასხვაგვარია. თუმცა, ყველა მათგანს უკეთესი ცხოვრების სურვილი და ჟინი აერთიანებს. ასაკი რომ განაჩენი არა, ამაში ჩვენი მომდევნო ვიდეო ბლოგიც დაგარწმუნებთ. ივანე ბაკურაძე გოჩა კვაჭაძესთან ერთად აჭარის მაღალმთიან მუნიციპალიტეტებში იმყოფებოდა და თქვენთვის სამი ძალიან დასამახსოვრებელი ვიდეო ისტორია მოამზადა. პატარა მოგზაურობა დიდი შთაბეჭდილებებით ასე შემიძლია დავასათავრო ის, რაც წინ გელოდებათ. სამი სხვადასხვა ხანდაზმული ადამიანი გიამბობთ ისტორიას იმის შესახებ, თუ როგორ შემოაღწია კოვიდმა მათ ცხოვრებაში და როგორ დაამარცხეს ის. ვარი ბომბაძე მაქვს სახელი, მონთეა მქვია. სხვა დამახმელაში ვცხოვრობ. რამდენი წლის ბრძანდებით? რამდენი წლისა და 95 წლისა. თქვენ უკვეთ გადაიტანეთ კორონავირუსი. აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ თქვა. ამის შესახებაც რომ ჩიგვიყვანეს. ხალა მე არ ვიგებოდი რომ მე არ ვჭირსა, ფერი არ მინდა, ფერი არ მინდა, ხულოში ჩიგვიყვანეს, ნეგემიკ დამტკისდა რომ ჭირს. ერთის ასე მე არის ერთი შამოვდნენ ერთი ბადიშია ჩემი ბადიშიც ექიმია და მისი შილი შამოვდნენ თეთრებში შეხმევლი და დამადგენენ თავს უთხა რა არის რა იქნა მეთქი და ჰადე სკორი მე უყვანეთ ხოლოში ნაცი გიყვანოთო მე არ ვარ ალბათ არაფერი არ მინდა მეთქი იქნება არ იქნება და წიმიყვანეს ჩავალდა 800 ფრათავათ ვიყავრო ვამბობდი რომ კდება იმ ამბობე რომ ვაზრაილი რომ ჩამოადე ინახავ ენაზე ყველგან ამ შპარტაყარები და ახლა კარგად ვარა პირში სიმწარე აქ საჭმელს არ დანულებს არ გინდა მადა არ გაქ ერთი 5-6 დღეს იმ ფონში 10 დღეს გახდა საჭმელი გონებდი და ავათხდებოდი არ მინდოდა რაც ხამე ჭამა და მემრე რაც ხა თითოეული ლუკმა თითოეული მე კაი გავხდი. გადასხმებ გიკეთებდე ლენსებს ამას წინაი კლავები. სულ ალატკივა ისინი. ეტამრები ადვილა ინახეს აქ კლავებს. სამფოფაში ვინმე არ მოსულა. მარტო ექიმები ექცნები და ვინც ხაი თუ რაც ხას ნახევდა შემოგვიტანდნენ და ეს იყო. მეორე კურნალობაზე იქით აქეთ კაი გავხდი. ნერძინე აბე დილაიბერუ გათენდებოდა მიხარიოდა ცოცხალი და სამსულა წვის მეზობლებთან არც არ საფერსაც მელი მიჯამია არც გარეთ ახლა შემოყავს შვილები რაც ხა ხულოში ჩაველით ერთ საფჭი არ შემშულვართ მარტო სამამყოფოში მიველით და წამველით ისევ საფჭი რა ვიცი ჯერჯერობით შვიდობა არ ყველაი ჩემმა ბადიშემმა შვილებმა მეიხადეს ყველაი თავისუფალი არიან ახლა მეფია ჩვენი ფარველი ღმერთი და ალაილა ყველა კაი გახდება. კარგად ვარ, ჯერჯერობით არ მიშავს. ჩემ ფეხით ვიარები, შევდივარ, გავდივარ ამფრა. ამ ხნისაში ეკოლონა ისედ მეტი დარჩა, მარა ვაქნა. ახლაც ისე ვარ, თუ ვთხილდებით არვინ არ მოა, ჩვენ არ მივალთ, ასე ვარ. და ერთი მერქი შვიდობის წაბძანდეს მის ქვეყანაში და გადაურჩეთ. მე ვარ 91 წლის თემური ზოიძე, ვცხოვრობ ხულოს რაიონში. გაინტერესებთ როგორ მოვიხადე
ეს ვერაგი დავადება. გიპასუხებთ რომ ახლობლის ტირილში ვიყავი, ჩამოვედი და ესე იგი სადაც ხალხ მრავლობა არის, ეტყობა იქ უკვე უფრო მეტი შანსი არის ამ დავადების აკიდების. ჩამოვედი და დამიწყო წელის ტკივილით, ოდნავ თავბურხოვები, ცოტა სიცხე არ მქონდა, შეუძროთ ვიყავი, მიმართე ექიმს. მეუბნებოდა რომ მოხუცებს ძალიან უჭირთ ამის გადატანავა და ოდნავ მართლაც ჩემ ასაკისკაც ცოტა შემეშინდა. ახლობლის ტირილში ცოლიც მახტა და მეორე დღეს ცოლსაც გამოუჟღავნა. ჩოლი უფრო რთულად დაიკავა ფილტვების სამთებით და ნატლავების გაუარესებით, კუჩნატლავის. ჩემი მეუღლე დღესაც არ არის მაინდამაინც გამოსული და მე მესამე გადასხმაზე უკვე ვიყავი ნორმალურად, რომ იტყვიან, მაგრამ გარეთ არ გავდიოდი, ოჯახში ჩაკეტილი ვიყავით, შვილსაც ჰქონდა, ჩემ შვილს, და სამივე каранტინით ვიყავით ოჯახში. არ დავდიოდი თარსად, ექიმი გვათვალყურებდა თუ რა მდგომარეობაში ვიყავით. ცოტა რო იტყვიან, თავსაც უნდა მისცე იმის, რომ შეაკავო და იყო პატარა მაგრად. აი ეს სიმაგრე უფრო მეც მოგცემს მინა. თუ ახლა 80 წლის ხარ და ფიქრე რომ ეს არ უნდა დანებდე. არ უნდა მიწე იმის საშუალება რომ დაგამარცხოს. სამეგობრებში ერთ-ორს მეგობარს ჰქონდა ზოგს თულ მდგომარეობაში, ზოგს ძლივს გადაურჩა, მაგრამ მალობა ღმერთომ სიკვდილით ჩემი მეგობრებიდან არავინ არ დაშავებულა. ეს დავადება ხალხ მრავლობას სადაც არის იქ ჩემ მასაკის ხალხმა ცოტა უნდა მოერიდონ, სადაც წეულებებია, სადაც თავშეყრის ადგილებია, უნდა გაიკეთონ პირბადე. მე გადახდი მოხდილი მაგ, მაგრამ პირბადის გარეშე არ დავდივარ და ნაკლებად დავდივარ ხომ. დაჯდნენ სახლში, მოხუცი თუ ხარ, სანამ ეს დავადება გებძვის, შენ შეებძოლე ცოტა ტექნიკურად, ნუ გახვალ გარეთ, ხავ სახლში. ანატოლეს ვურჩევდი, თუ ოდნავ შეამჩნიეს, რომ მას ეს დავადება აქვს, პირველ რიგში მიმართონ ექიმს, პირველ რიგში. და ექიმის მიდიდებით გააკეთონ ყველაფერი, რომ ნაადრევად, სანამ გაურთულდება, სანამ მივა პიკის მდგომარეობას, მანამდის მიხედავენ ექიმები და გამოჯამწილდება. ცხოვრობ შუახევის რაიონის სოფელ შუბანში, 88 დუკაკონე ვარ. მედიცინის მუშაკი ძველთაძველი, 50 წელი ვიმუშავე, ყავს შვილები, განათლებული ყველა უმაღლეს დამთავრებულები და ცხოვრობ და ამ ბოლო დროს შემოვიდა კორონავირუსმა და დაგვეფეთ ასე ვთქვათ ესე. თქვენ პირადად ვთქვათ როდის დაგემართათ კორონავირუსი და როგორ გადაიტანეთ? დაგვეფეთა. მე მეგონა გაჩივებული ვიყავი, არ გამოდგა ექიმები, გამევძახეთ, ამოვიდნენ. დაგვეხმარეს, ნახეს, მიგიჩნეს, რომ კორონავირუსია. გაგვიგეთეს წამლები, გადასხმები, ამოდიოდნენ ხშირ-ხშირად 3-4 ჯერ. თბილისიდან დაწყობილი შუახევიდან, ესე იგი ყველა პატრონობდა. მადლობას მოხდი ყველა მედიცინის მუშაკებ, ღმერთმა. ასე იგი ამრავლოს და უფრო უკეთესი საქმეები გეეკეთებიოს და ჯერჯერობით 5 წევრი ვართ ოჯახში, 5-ნივე ვართ ჯამთელად ამჟამად. სიცხე მომცა პირველად, მაღალი სიცხე. მე გაცივებული მეგონა ჩემი თავი, ცეპრი აქსონიუმი გევკეთე, გამევიზახე ექიმები და მაშინ მითხრეს რომ კორონავირუსია. სულ არ შემშინებია, ყველას რომ ჭირდა ერთი
ფანტაზმული კაცი მე ვიყავი. ჯანდაბას მეტი და ვეუბნებოდი ნუგაშენია გადავრჩებით, არაფერი არ არის. ესე იგი ვამხნევებდი მათ, რომ არ ეძარდეს. ველოსეშენია კორონავირუსიდან და ესე იგი როგორ არის, რა არის, გადარჩით თუ არა, მეუბნებოდნენ ამას, სხვაფერი არა. შევდი ადამიანებს რომ არიან რომ მოდებს კორონავირუსი და უთხარი ცოტა ფრთხილად იყავით მეთქი. ჩვენი ოჯახის წევრებიც ესე მოდიოდნენ რა კორონავირუსი მიძახებდნენ. უთხარი კორონავირუსი გადავიტანეთ ნუგეშენიან მეთქი უთხარ რა არის პირბადები ძალიან კარგია. თუ რამე სიცხე გაგეჩნდა სასტრაფოდ დავუძახეთ სასტრაფო მანქანას. ჩემი ასაკის ადამიანები ძალიან ცოტა არიან და ვურჩევდი რომ სახლში იყვნენ. სისტემა ვერ აღმოჩნდა მზად იმისთვის, რომ კოვიდი და შეზღუდული შესაძლებლობები ერთ სივრცეში მოექცია. ასე აღწერს ჩვენი შემდეგი ვიდეოს გმირი საკუთარ კოვიდ გამოცდილებას. ის თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი თათო მახარაძეა. თათო ძალიან ღიად და გულწრფელად გვიზიარებს რთულ მომენტებს, თუმცა როგორც ყოველთვის სირთულეების მიუხედავად, ის სასიკეთო რჩევების გაზიარებასაც არ ერიდება და უფრო მეტიც სხვა ადამიანების გამხნევებისთვისაც პოულობს ძალისხმევას. გამარჯობა, მე ვარ თათო. ჰეშთეგის მაყურებელს ალბათ გახსოვართ რუბრიკიდან თათოს ცხოვრება. ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ რომ მომეცა საშუალება თქვენთან ასე შეხვედრის. ახლა კი მინდა ვისაუბრო თუ რა გავლენა იქონია პირადად ჩემზე COVID პანდემიამ. ძალიან ბევრი რამ იყო გაუთვალისწინებელი და ანუ ფაქტიურად სისტემა არ იყო მზად. COVID პანდემია და შუშუმთემა როგორ უნდა გაერთიანებია. ჩემ დაავადება მალევე ისე შეიცვალა, ჩვეულებრივზე უფრო მეტად დამძიმდა, ძლიერ ტკივილების ფონზე მხოლოდ და მხოლოდ მორფით და ანუ სხვა ანესთეზიებით მიწევდა ტკივილების გაყუჩება და როდესაც უკვე ტესტი ჩავაბარე, იმაზე პირველი ფიქრი ის იყო, რომ ანუ ექიმთან რომელთანაც მედავდიოდი, ძალიან ბევრი ადამიანის იმედი იყო ის ექიმი და პირველი შიში იყო, რომ ანუ ექიმიც ხომ არ დავაინფიცირე, ჯერ კიდე ჩემი პასუხი არ იყო. მე რო ვფიქრობდი, ჩემი ოჯახი და ვინმე ხომ არ გადავდე ვირუსი, ვინმე ხომ არ გაუზიარე მოკლედ და ამ შიშების მერე დაიწყო ახალი შიში. მარტო ყოფნი შიში, იმიტომ რომ ვიცოდი შეიძლება და კლინიკაში მარტო ყოფნა მომწევა და мама ჩემი წავდებოდა კოვიდის პასუხს და ცოტა მეტნაკლებად იმედი თუ იყავი რომ მარტო აღარ ვიქნებოდი და ან ცოტა სიბოროტეში გადამდის, მაგრამ მაინც გძნობდი რომ მარტო არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მამიკოს აშკარად ეტყობოდა რომ კოვიდი ქონდა. როდესაც მომივიდა მე დადებითი პასუხი, რამოდენიმე საათში მამიკოსაც მოვიდა დადებითი პასუხი და გამართლდა, მარტო არ ვიქნებოდი კლინიკაში. გადავედით კლინიკაში, როგორც ვფიქრობდი, ისე ერთად მოხდით მე და мама, მაგრამ мамას მდგომარეობა იმდენად დამძიმდა, რომ ანუ მე მარტო მე და мама ერთმანეთს ვერ გავუმკლავდებოდი. შემდეგ დედა, რომელსაც კოვიდი არ ქონდა, რაღაცა ისე სხვა გზა არ დარჩა და შემოვიდა დედა და დედა მედგა თავზე და ნუ ის მეხმარებოდა იმ რთულ პერიოდში. სხვა შემთხვევაში რომ ხვედრილიყავი ისეთ კლინიკაში, სადაც ექიმი იქნებოდა, რომელმაც ჩემს ირგული ვარაფერი არ იცოდა, ძალიან გამიჭირდებოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ანუ რეალურად სისტემა მზად ნამდვილად არ იყო იმისთვის, რომ შუშუმ პირი COVID ვირუსით მომხდარიყო კლინიკაში. მესმის რომ ძალიან ისეთ ისეთ მტერთან მოგვიწია, მოუწია ჯანდაცვის სისტემას გამკლავება, რომელიც ანუ ყველასთვის პირველი იყო, ყველასთვის უცნობი იყო და რაღაცა აი თანდათან სწავლობდნენ ამ ყველაფერს. თუმცა უნდა იფიქრო, რომ შენ ქვეყანაში არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც კლინიკაში, თუნდაც სასტუმროში მარტო დამოუკიდებლად ვერ მოუვლის თავს. შეზღუდული შესაძლებლობა არნიშნავს, რომ ვიღაცაზე იყო დამოკიდებული, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ანუ გჭირდება ადამიანი, ვინც იმ სირთულების ანუ გაყვალვაში დაგეხმარება. ჩემი ფეხის აი ძალიან ძლიერ ტკივილებთან ერთად იყო კოვიდისგან გამოწვეული ძლიერი ტკივილები და ანუ ეს ორივე ერთად არ იყო იოლი გასაძლები ნამდვილად. ანუ იმდენ მოახერხეთ რომ ფეხი ჯერჯერობით ადგილზეა და ანუ გადარჩა.
ამდენი სირთულის გამო ისე მოხდა ჩემ ცხოვრებაში, ჩემთვის ძალიან არ არის დამახასიათებელი, მაგრამ აი ყველაფერს და ყველა საერთოდ მოუწყდი და იყო მხოლოდ კლინიკა, სახლი და ოჯახის წევრები, აი სხვა არაფერი არ ხდებოდა. მსგავს სიტუაციაში ყოფი ადამიანებისთვის, აი ჩემ რჩევა იქნება, რომ არ ჩაიკეტოთ. ეს ვიდეოც აი იმის მანიშნებელია, რომ უნდა გადადგანა ბიჭი და ის უნდა გააკეთო, რაც შენ გიყვარს. დიდი მადლობა ყველას, ვინც მკითხულობდით და ვისაც გახსოვართ. ძალიან მიყვარხართ და ვეცდები, რომ აღარ დავიკარგო. არის თუ არა კულტურის სფეროში მოღვაწეობა სრულფასოვანი შრომა? რა თქმა უნდა არის, თუმცა ყველა ასე არ ფიქრობს. მუსიკა, ცეკვა, მსახიობობა და ბევრი სხვა მომიჩნევი საქმიანობა არ არის აღქმული როგორც შრომის ნაირსახეობა. რატომღაც არც თუ ისე იშვიათად ამ ყველაფერს გართობად მოიხსენიებენ. ამგვარი დამოკიდებულების ფონზე კი აღნიშნულ სფეროში დასაქმებული ადამიანების ყოფა მძიმეა და თან გულგრილობის საგანსაც წარმოადგენს. სახელმწიფო თითქოს ვერ ხედავს მათ რეალურ გასაჭირს. ნოე კვირკველია მუსიკოსი, უფრო დეტალურად მოგიყვებათ კულტურის მიმართ დამოკიდებულებების შესახებ. პანდემიამდე უკრავდით მუსიკას, მუშაობდით ჩვეულებრივად, თუ ამას სამსახური ქვია, ეს არის ჰონორარი, რომელიც არტის საშუალებას აძლევს, რომ განვითარდეს, იცხოვროს, ისუნთქოს და გადარჩეს ყოველ შემთხვევაში. პანდემიამდე ცხოვრება ჩვეულებრივად იყო, უბრალოდ ახლა უკვე ყველაფერი შეიცვალა. თვითონ სოციალური სფერო ადამიანები იკრიბებიან თავისი განტვირთვისთვის, მუსიკის მოსასმენად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ამ სფეროს თუ ზიანი ადგება, შესაბამისად რაღაც ორგანოებმა უნდა მოიფიქრონ, როგორ უნდა განავითარონ ან დაეხმარონ, რაღაცა ხელი შეუწყონ ამ სფეროს განვითარებას. საქმე იმაშია, რომ ჩაქთვალეს რაღაცა გართობის სფერო და რას ნიშნავს გართობა, ჩვენ თვითონ ვერ ხვდებით, აი რა არის სიტყვა გართობა. როცა ადამიანები ვზივართ და დილიდან საღამომდე ვზრუნავთ, გავაკეთოთ კარგი მუსიკა, დავწეროთ და საერთაშორისო ასპარეზზე გავიტანოთ შემდეგ ეს მუსიკა, ეს არის სფერო, რომელიც ჭირდება ახალგაზრდებს და რომელიც მოთხოვნაც საკმაოდ მაღალია ევროპაშიც, ამერიკაშიც და მათ შორის ჩვენს ქვეყანაშიც. მე არ ვამბობ, რომ მარტო კლუბის სფეროებს უნდა დაეხმარონ, დაეხმარონ იმ ადამიანს, რომლებიც ბარში უკრავენ, რომლებიც დიდ ჯაფასდებენ თავის რეპეტიციებში და ასე შემდეგ თავის რეპერტუარში. კომერციული თეატრები მაგათ არა მარტო ის, რომელიც სახელმწიფო ბალანსზეა და სახელმწიფო იხდის ამის თანხას. ის თეატრები, რომლებიც კერძო თეატრებია და სახელმწიფოს ვერ უხდიან ხელფას, იმიტომ რომ თეატრი არ მუშაობს. ეგ მეორე საკითხი. არიან ხატრები, არიან მოქანდაკეები, არიან პოეტები, მწერლები და ასე შემდეგ. ამ ადამიანებთან რაღაც კომუნიკაცია უნდა დამყარდეს. ყოველ შემთხვევაში ლაპარაკი მაინც უნდა დაიწყონ, რომ რაღაცაზე შეთანხმდნენ, რაღაც ტიპის დახმარება მაინც გაუწიონ ან ასე შემდეგ. ჩვენ არ ვართ გერმანია და არ ვართ ის სახელმწიფოები, რომელსაც გვაქვს იმის საშუალება, რომ დიდი ფული გადავიხადოთ ამ სფეროში, მაგრამ არც კერძო ბიზნესი ინტერესდება, რომ სიტყვაზე თქვა კერძო ბიზნესმაც რაღაცა ფონდი გააკეთოს, რომ ამ არტისტებს დაეხმაროს. რაღაცა, არ ვიცი, ხო შეიძლება რაღაცა ამდენი მილიონერი თუ მილიარდერი ყოველ ქვეყანაში და რაღაც კონკრეტული ფონდი დაარსონ, რომ ამ ადამიანებს რაღაცა კონკრეტული დახმარება გაუწიონ და ისევ თვითონ ცდილობენ მუსიკოსები და ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები თავისი თავის გადარჩენას. ამიტომ თუ ახალგაზრდათაობას არ შეუქმნიან იმის საშუალებას, ან არ მიცემენ იმის საშუალებას, რომ განვითარდეს, მაშინ ვიღადარჩება საბოლოო ჯამში, აქამდე მივდივართ რა. ამიტომ თვითონაც რაღაცა უნდა გამოიჩინონ ინტერესი, მაგრამ რა, უკვე თითქმის დაგვიანებულია ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მუსიკოსების 90%-მა თავისი ავლადიდება, რაც ჰქონდათ ინსტრუმენტების სახით, თითქმის გაანიავს. ადამიანებმა, რომლებმაც წლების განმავლობაში აგროვეს თავისი შრომით და ჯაფით ناقიდი ინსტრუმენტები, ხა უმეტეს ნაწილს უწევს, რომ ეს ყველაფერი გაყიდოს, იმიტომ რომ ზოგს ბინის კირა აქვს, ზოგს სესხია გადასახთელი, ზოგს დედა ყავს სახლში, ზოგს мама ყავს სახლში, სარჩენი აქვს, ოჯახი და ასე შემდეგ. აი მაგალითად ბევრი მუსიკოს ხა უჭირს იმის დამტკიცება, რომ რაღაცა შემოსავალი ქონდა. აი მე მაგალითად გამიმართლა და შემეძლო, რომ 6 თვის წინანდელი ჩანარიცხის ამონაწერი გამეგზავნა და ანუ მაგის საფუძველზე გადმომეცა ეგ რაღაცა ჯილდო 300 ლარი, რომლითაც აი ეს ალბათ მომავალი 4 წელი კიდე ვიცხოვრებ მაგ 300 ლარზე, მაგრამ ჩვენზე ცუდ მდგომარეობაში არიან ბენდების წევრები, რომლებსაც მართლა იმის ნახე მეოთხეს იღებენ, ასე თქვა ელექტრონული მუსიკის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად ალბათ მათ ჭირდებათ ეხა ამ სფეროს ამ თავრობის დახმარება და რაღაც მხარში ამოდგომა, რომ ამ ადამიანებს მართლა არანაირი დოკუმენტი არ გააჩნია უმეტეს ნაწილს, რომ თავრობისგან რაიმე კონკრეტული სარგებელი მიიღოს თუნდაც ამ დახმარების კუთხით. აი United with Slim მაგ ძალიან საინტერესო პროექტია.
დიდი დონაცია წავიდა და ფაუნდეიშენი ამ ყველაფერზე ხალხმა ძალიან დიდი თანხის მობილიზება მოახერხეს და დახმარებოდნენ კონკრეტულ ადამიანებს, კონკრეტულ კლუბებს, ისეთ ბარებს, რომლებიც უკვე დახურვის პირას იყო, ძალიან ბევრი სარგებელი მიიღო, მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება რაღაც კონკრეტული ჯგუფების ინიციატივით, როცა ამ ინიციატივას ხარი შეიძლება სხვამას დაუჭიროს, თუნდაც მთავრობამ, თუნდაც კერძო ბიზნესმენმა. სამომავლოდ რა იქნება, ანუ პოსტპანდემიაზე ვფიქრობთ უკვე, რომ შეიძლება პოსტპანდემიაზე უფრო მეტი დახმარება გამოყონ, რომ კლუბები მაინც ამუშავდეს, რომ ეს სხვამას შეძლოს დაკვრა და ასე შემდეგ. არიან ადამიანები, რომლებიც ამაზე არიან დამოკიდებული. ზოგი ბუქერად მუშაობს, ზოგი ბარმენად მუშაობს, ზოგი მიმტანად მუშაობს, ზოგი რაღაცას აკეთებს, ზოგი კარში დგას, ზოგი ფეის კონტროლია. ამიტომ ამ ადამიანებსაც უნდა მიექცეს ყურადღება ჩემი აზრით, იმიტომ რომ თითქმის უმუშევრად არის 80% დარჩენილი. მე არ ვჩერდები მაინც. მე ორი ალბომისთვის უკვე გაიგზავნა ჩემი შემდეგი ტრეკი და რა იქნება სამომავლოდ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში დისტანციური კლუბები მაინც გაგვიხსნა ბოლობო. მიმდინარე წელი ბევრ სხვა გლობალურ და სახელმწიფო სირთულეებთან ერთად რთული იყო და არის ჩვენთვის. სხვა მიზეზის გამოც მაუწყებლის რამდენიმე თანამშრომელთან ერთად ჩვენი გუნდის ორი წევრი, გიორგი მურვანიძე და მალხაზ რეხვიაშვილი უსამართლოდ გააძევეს მაუწყებლიდან. საბედნიეროდ გიორგი მურვანიძის დაბრუნება მაუწყებელში ერთობლივი ძალებით მოხერხდა, თუმცა იგივე ვერ განხორციელდა მალხაზის შემთხვევაში. მალხაზ ძალიან ბევრი სასიკეთო რამ უკეთებია როგორც ჰეშტეგისთვის, ისე მაუწყებლისთვის და შესაბამისად საზოგადოებისთვის. მისი ადგილი არის აქ, ჩვენთან, ჰეშტეგში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სასამართლო დროულად მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. მალხაზ, ჩვენ გვახსოვართ. მალხაზ, გელოდებით. ახლა კი შეგვიძლია უკვე შემდეგი ვიდეო წარვადგინოთ. ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან დევაძემ წინა საახალწლო ერთგვარი შეჯამება და ასევე მომავალი წლისთვის გარკვეული სურვილები შეკრა ვიდეო თავის სათქმელი ვლოგად აქცია და შეგვიძლია უკვე ნახოთ ლევან დევაძის წინა საახალწლო ვლოგი. ჩვეული იუმორით და ჩვეული სარკაზმით. ნახოთ ლევანის ვლოგი. ახალი წელი რასთან უფრო ასოცირდება? დასასრულთან თუ დასაწყისთან? ახლა ალბათ უფრო დასასრულზე ვფიქრობთ, უფრო სწორად 2020 წლის დასასრულზე. რაღაცნაირი იმედიანი მოლოდინი გვაქვს, რომ აი 2021 წლის 1 იანვარს სხვა სამყაროში გავიღვიძებთ, რომ აი ეს ერთი წამი, რომელიც ახალ კალენდარულ წელიწადს დაიწყებს, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნება მთელი კაცობრიობისთვის. მეტი ურთიერთობა და სიახლოვე გვჭირდება, ოღონდ შენთან სიახლოვე არა 2020 წელი. შენ გადი 2 მეტრზე უფრო შორს გადი. დისტანციურად გვეკონტაქტე. ამ დროს გოზინაღზე ვფიქრობდით, ჩურჩხელაზე და ფელამოშზე. შუშხუნა შამპანურზე, ნაძვის ხეების მორთვაზე და ცეკვა თამაშზე. რაღაცნაირი პერიოდია, რომ არაფერი გქონდეს სამხიარულო, თავს დააზალებ და მაინც გაიღიმებ, მაგრამ ალბათ ესეც ვერაა მთლად კარგად ნათქვამი. ახლა როცა სახეში მოგვეხალა ვირუსის ვერაგობა და ვირუსთან ბრძოლაში ბევრი რამე და ბევრი ვირმე დავკარგეთ, ფიქრობთ, რომ ამაზე საშინელება არავის არაფერი გამოუცდია. არა და ხო ვიცით, რომ ყოველთვის, ყოველ ახალ წელს ჩვენ გვერდით სულ იყვნენ ბავშვები, მოხუცები, შუახნის ადამიანები და ზოგადად ადამიანები, რომელთაც შიოდათ, წყუროდათ, არც მაგიდა ჰქონდათ და მithumetes არც მაგიდაზე დასაწყობი ჯამჭურჭელი კერძები და ტკბილეული. ხო, არაფერი ჰქონდათ იმედის გარდა. ისე როგორი შეგრძნებაა სულ ახალი წელი რომ არის? წელიწადში სულ მცირე 365 ახალი წელიწადი. ჩვენს გამორჩეულ დეპუტატებს ხომ არ შევეკითხოთ? ეცოდინებათ, გამოცდილი ხალხია, ალბათ მოსაწყენი ცხოვრება აქვთ. ასეა, ზოგს რა დარდი აქვს და ზოგს რა. პარლამენტში ფორტეპიანო, სხვაში ხეებიო, ქუთაისში ნავსადგურიო, საქართველოში აყოვებული ეკონომიკაო. ფანტაზიაც ამას ქვია. თუმცა ახლა ისეა ყველაფერი არეული, დეპუტატი პარლამენტში უნდა ეძებო თუ პარლამენტს გარეთ საკითხავია. ან საერთოდ რატომ უნდა ეძებო დეპუტატი, ის ხომ იმისთვის ავირჩიეთ, რომ ჩვენ აქეთ გვეძებოს, ჩვენი პრობლემები ეძებოს, ჩვენი შიმშილის მიზეზი ეძებოს და დაგვაპოროს, გაგვაძღოს და გაგვალამაზოს. მაგრამ რახან ზღვაში ხია და პარლამენტში ფორტეპიანო, დეპუტატიც ყველგან შეიძლება იყოს. ბევრი რამ არ შემოგვრჩა, მაგრამ სოლიდარობა არის ის, რაც ახლა ყველაზე მეტად შეგვიძლია და თან არ შეგვიძლია. არავის აქვს ხვისთვის გასაყოფი დოვლათი და მაინც გავცემთ, მაინც ვყოფთ და ვანაწილებთ. ამაში ვხედავთ გამოსავალს.
თან მარტონი ვართ და თან ერთად, თან უიმედოდ და თან იმედიანად, თან მწუხ ვართ და თან გვიხარია. არაფერი გვიკვირს, ეს ყველაფერი ბუნებრივია და ადამიანური. წელს ყველანი გავგულჩვილდით, ხობესთან ავიტუზეთ და ფეხის წვერებზე დგომით ვცდილობთ გზად მყოფი ახალი წლის დანახვას. და სერიოზულად, 2021 წელი. მოდი რა, ადამიანურად მოდი. კარგად მოდი და კარგად დაგხვდებით. ბანზე აგდებული სიტყვა არ გეგონოს. კონსტიტუციაზე დავიფიცებ. სახლის კარს ღიას დავტოვებ. კიბეზე ცნელა ამოდი. ფეხი არაფერს წამოსდო და ჩემ თვალწინ არ დაენარცხო. არ მიღალატო. იცოდე ბევრი რამ უნდა გითხრა. ყველაფერს აქედან ხო ვერ გეტყვი. ყველა საწუხარს ასე საჯაროდ ხო ვერ გამოვფენ. რაღაცები მე და შენ შორის უნდა დარჩეს. რაღაცებზე პირადად უნდა გელაპარაკო. ხონდა, მოდი. ეს იყო ლევანის წინასახალწყო ვლოგი ივანე. თქვენ შეგვიძლია უკვე ერთგვარად შევაჯამოთ წელი, მაგალითად თქვენთვის რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი და განსაკუთრებული ამ წელს. შემთთვის მარიამ პირადად როგორც ალბათ თითოეული ადამიანისთვის ვინც გვიყურებს, კორონავირუსი და კორონა პანდემია იყო მთელი წლის მთავარი თემა შეიძლება ითქვას და ჩვენ არაერთხელ გაგუშუქებია ის ძირითადი პრობლემები რომელიც კორონავირუსმა მოიტანა. მე ერთს აღნიშნავდი რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს არის განათლების პრობლემა. გულისხმობ იმას რომ ჩვენ არაერთი ვიდეო გაგუკეთებია ამასთან დაკავშირებით რომ მოსწავლეები დღეს 21 საუკუნეში ვერ ახერხებენ თუნდაც აი ამ ვითარებაში გაკვეთილზე დასწრებას და ასევე უნდა აღნიშნოთ მასწავლებლები რომლებიც ძალიან დიდ შრომას წევენ იმისთვის რომ მოსწავლეს განათლება მიაწოდოთ. ჩემი პატარა სრული იქნებოდა პატარას ბუნებრივ ჭყალებში ვიძახი რომ 2021 წელს თითოეულმა მოსწავლემ შეძლოს სწორედ აი ამ განათლების უფლების რეალიზება სკოლაში და ისინი არ ჩამორჩნენ მათ პროგრამას და რაც მთავარია განვითარდნენ მათი ასაკის შესაბამისად. ბუნებრივი აივანე, კორონა COVID-19 იყო წლის მთავარი ძალიან ისეთი მოვლენა, რამაც ბევრი ადამიანის ცხოვრება სრულად შეცვალა. აღსანიშნავია ასევე გასული წლიდან ექცნებისა და ექიმების, მედპერსონალის შრომა და ჯაფა, რაც გაწიეს ძალიან ბევრი სიცოცხლის გადასარჩენად და ისინი დღემდე აგრძელებენ ასეთ რეჟიმში მუშაობას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ COVID-ის გავლენა არა მხოლოდ ფიზიკურ ჯანმრთელობაზე, ასევე ფსიქიკურ, მენტალურ ჯანმრთელობაზე. ძალიან საყურადღებო საკითხია. დიახ, და ერთი კომპონენტი ასევე რა ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის თითოეული ჩვენი თანამოქალაქის ეკონომიკური გაძლიერებაც. COVID პანდემიამ ძალიან ბევრი ადამიანი სამსახურიდან შესაბამისად შემოსავლის გარეშე დაგტოვა, ეხლა ვინც გვიყურებთ და ყველაზე მთავარი ასევე არის სახელმწიფოს მხრიდან თითოეულ მოქალაქისადმი თანასწორი მიდგომა. ჩვენ ნახეთ არაერთი ფაქტი, როდესაც უთანასწორობის, აი პირდადად ისეთი მაგალითები შემოვინახეთ, რომელიც ჩვენს თანამედროვე საქართველოს ისტორიას ყოველთვის გაახსენდება და იმედია მსგავსი ამბები 2021 წელს ჩვენ არ გვექნება და ვიქნებთ უფრო მეტად სოლიდარულები ერთმანეთთან. ვიქნებთ უფრო მეტად სოლიდარულები, ვისურვოთ ივანე ეკონომიკურად გაძლიერება ჩვენი მოქალაქეების, ოჯახების და ასე შემდეგ, ასევე თანასწორობა და თანაბრად ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის, მშვიდი და ჯანმრთელი დღეები 2021 წელს, რაც მთავარია. აი ჩვენ აი ამ სურვილებით გემშვიდობებით. თქვენ ძალიან დიდი მადლობა რომ ამ ის განმავლობაში და ზოგადად რაც ჰეშთეგი არსებობს გვიყურებთ, გულშემატკივრობთ, ყველას ბედნიერებას და რაც მთავარია ჯანმრთელობას გისურვებთ. ერთმანეთს კი ჩვენ შევხვდებით უკვე 2021 წელს 14 იანვარს. 14 იანვარს შევხვდებით. მადლობა ისევ და ისევ რომ იყავით ჩვენთან ერთად და ჩვენს მიმართაც იყავით სოლიდარულები. 14 იანვარს დავბრუნდებით. რა თქმა უნდა, დროებით, კარგად ზანდებოდეთ. ბედნიერი შობა ახალი წელი.